ბატონო პრეზიდენტო, ხალხ შობიშე ბოლოცვა. ბედნიერი შობა ახალი წელი თქვენ, თქვენს ოჯახს, თქვენ საქართველოს. ახალი სამოწყობა ეს უტყვარი ფაქტია ჩვენი აღმშენებლობისა ქვეყნისა. მალე ლაზიკა მშენებლობის დაწყებასაც ვიზეიმებ ქვეყანა მის დამთავრებას. ჩვენს რაიონშიც აღმშენებლობითი პროცესია. მე სოფლის წარმომადგენელი ვარ. პროექტი კეთება ქუჩების მოასფალტებისა და ღამის გადაცემას. რაჭისუბანია. რაჭისუბანი ამიშვილა სოფელია უნდა გაკეთებული. კი ბატონო, ორჯერ ბრძანდებოდი. დიდი მადლობა ასეთი კეთილი საქმე. ღმერთი იყოს თქვენი ფარვა. ეს ციფრულად გადაგესტით ოპერატ. და აპლოდ 600. ხო. ევრო, ხო? ხო. ხოცად გადაგაბძდეს? ხოც დიდი გამზადება არ უნდა. არა. ეს ახალგაზრდა მუშაობს, სიახლე მას შემოიზანა. თბილისად გადაგაბძდეს რომ. გულსაც ეწოხდა კლინიკის ბატონ თამას და შაბაშვილს. ჰმმ. ჩემო ქვაქვს ძალიან კარგი კარდიოგრამის აპარატი არის და ეს სუთქვის გარე გარე სუთქვის გასაუბრის აპარატია ძალიან თანამედროვე და არაჩვეულებრივი აპარატის. მე საპარატი ხო გაქვს ძალიან თანამედროვე და კარგი. თავი ეხა კარგად გამოვიყენ. კი ბატონო. გამარჯობა, როგორ დაგვრჩა? როგორ ახალ? რეანიმაციული განყოფილება, რომელიც აღჭურვილია. კარგია? კარგია, გადასარი აპარატურაში. შესახედავად ძალიან კარგი. სუნთქვის აპარატები ყველაფერი გადგას. მონიტორები, სუნთქვის აპარატები, ასევე ინფუზომატები, რომელიც ესის აპარატურა რომ ბოლნისა ერთად იყო რეანიმაცია, ხო? არა, არა, ხო, ადრე წინა სამოწყობში ყავით ბოლნისა ეს? არა, მე ადრე ვიყავი. მე აქ არ მოშავდი. მოშავდი თბილისში. ეხლა გადავიდე. ეხლა მოშავდი თბილისში. მოშავ აქ. კონსულტაციებს ადგილად და კარგია ძა. მე ძიშამდე ხარ შემდეხა 50 წუთში, 50. 50 ხუთი 50.